კახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით, კახეთში მომხდარი ძლიერი სტიქიდან 10 დღეში, რომლის შედეგად 40 სოფელი დაზარალდა, რეგიონის გამგებლებმა და მათმა მოადგილეებმა ცენტრალური ბიუჯეტიდან ხელფასის 2 ოდენობა მიიღეს. პრემიების სახით გამგებლებმა 6000 ლარი აიღეს, მოადგილეებმა კი 3000 ლარი. პრემიების შესახებ ინფორმაცია გურჯაანის გამგებლის მოადგილემ დავით ბეჟაშვილმა დაადასტურა. ის ამბობს, რომ პრემია სტიქიის დროს გათენებული ღამეების სანაცვლოდ მიიღეს. 19 ივლისს კახეთში მომხდარი ძლიერი სტიქიის მერე, რომლის შედეგადაც 40-მდე სოფელი დაზარალდა და ასობით ოჯახი დღემდე ღია ცისქვეშ ცხოვრობს, კახეთის რაიონის გამგებლებმა და მათმა მოადგილეებმა პრემიები აიღეს. გამგებლებს 6000 ლარი ერგოთ, მოადგილეებს კი 3000. პრემიების შესახებ ინფორმაცია კახეთის საინფორმაციო ცენტრს გურჯაანის გამგებლის მოადგილე დავით ბეჟაშვილმა დაუდასტურა. ბეჟაშვილი ამბობს, რომ პრემიების სტიქიის შედეგად გამოწვეული უძილო ღამეების საფასურად დაურიგეს. მეცხრე არხს გურჯაანისა და თელავის გამგეობაში დღეს არავინ დახვდა. გამგებლებმა და მათმა მოადგილეებმა სატელეფონო კომენტარი არ გააკეთეს. პრესამ სახურმა კი წერილობითი მიმართვა მოითხოვა. ამიტომ გამგეობის პოზიცია დაგეფიქსირეთ, ეს არის საჯარო ინფორმაცია, არავისთან დასაფარი არ გვაქვს ჩვენ. მოგვაქეთ ოფიციალურად წერილობით, მიიღეთ ყველა პროცედურის და წესისთვის მიიღეთ ამ საკითხთან დაკავშირებით პასუხს. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ გამგებლებმა პრემიები დამსახურებულად მიიღეს. ადამიანებმა, რომელიც ძალიან ოპერატიულად, ძალიან ენერგიულად დღე და ღამე გაასწორეს იმისათვის, რომ ჩვენ მოქალაქეებს დაეხმაროთ ამ პტიქის პერიოდში და მუდმივად მზადდარიან, რომ ესე ვიანგაროთ, ასეთ ყოველგვარი დამატებითი მოტივაციის გარეშე იმუშავონ მოქალაქეებისთვის, მათ მართლა ეკუთვნით ახალისება. სოზარ სუბარი, რომელიც კოალიციასთან ერთად სტიქიის ზონაში მონიტორინგს ატარებს, მიიჩნევს, რომ ისეთი უბედურების შემდეგ, როცა ასობით ოჯახი უსახლკაროდ დარჩა, გამგებლებს პრემიების აღების მორალური უფლება არ ჰქონდათ. იმის მანიშნებელი, რომ ამ ხალხს ადამიანები არ აძლევთ, ამ ხალხს ქვეყანა არ უწევთ, ესენი ფიქრობენ მხოლოდ საკუთარ თავზე და საკუთარ კეთილდღეობაზე. ადგილობრივები მეცხრე ახთან საუბრისას აცხადებენ, რომ მათთვის არც ადგილობრივ და არც ცენტრალურ ხელისუფლებას პრემიების ფასი არაფერი გაუკეთებია, რადგან სტიქიიდან 2 კვირის შემდეგაც თავზე აწვიმთ და შიათ. ის პრემიები რეგიკო ხალხს დაურიგონ, რეებს ლაპარაკობენ, ხალხი მშიერი წდება. ხალხი როჯერ მშიერია, იმათ მიხედონ. ის 300 და 6000-ები არ დაეკარგებათ. ვალია მიღე, რომ მოსავალი მომეყვანა. ნათესავისგან ისვალი გადასახდელი მაქვს. სამადგილას ისე გამინადგურდა ნაკვეთები, რომ ამოსაყრელია, აღარაფრათა, აღარო არგა. მაშინ, როცა გამგებლები და მათი მოადგილეები 6000 და 3000 ლარიან პრემიებს იღებენ, სტიქიით დაზარალებულთა პირველი კატეგორია აგვისტოში 1300-დან 1500 ლარამდე კომპენსაციას მიიღებს, მეორე 800-900 ლარს, მესამე კატეგორიის დაზარალებულებს კი 300-დან 500 ლარამდე ერგებათ.